ანუ შენ ვერ დაინახავ რა რაზე მოკიდებს ერთმანეთს წავაროთ ერთ-ერთი ვარბინა სვეჩა დინამო ფარსუნკა გავიჭედე გადის დრო არის ადეკვატური შესაძლებელი ეს პერიოდი ყოველთვის გარეთ ვიღებდით ხოლმე ჩელენჯებს ბიჭების ყოველთვის თუ მანქანის ქვეშ არიან ხოლმე ძირითადად და გადავწყვიტეთ რომ ყველასთვის რაღაც ერთი დღე აგვირჩია რომ ამოგვესუმთქა და გადაგვიღო ეს სტუდიური ვიდეო რომელიც მგონი რომ ძალიან სახალისო იქნება ძალიან საინტერესოც იქნება იმიტომ რომ ბევრი ინფორმაციას გაიგებთ და მოკლედ ამ ნელ-ნელა ამ ყველაფერს მოგიყვებით რა პირველ რიგში სალამი როგორ ხარ სალამი როგორც მინიმუმ კომფორტულია ვზივართ მანქანის ქვეშ ავწევართ როგორც მინიმუმ ხელები არ გაქვს დასრული არა მე გადაღების წინ არ ვაღიარებ რომ აი ყველა ასე ვთქვათ საპნის სახეობა გავსინჯე და გავტესტე რომ აი ხა უბრალოდ ესე რომ ესაუბრო შავი ხელები არ გამოჩენილიყო მე გუშინ კარგად ვიმუშავე ამ საკითხზე იმედი მაქვს არსად არ ფეთქვა ძალიან წარეთ მახსოვს წინა გადაღებაზე რომ წამიყვანა რუსთავში მერსდესთან დასადგომად სუფთა ხელებით მივედი და შავი ხელებით წამოვედი მერსდესი მაჩალიჩა თან მერსედესი ჩალიჩა აი როგორ აკეთებდა იცი ხო ჩალიჩობდა და აქეთ ლოგო ხო არია და ზაგზელებდა ძმაკას არც ისე გაიცინა ესე რომ იცოდე და აშკარად მე ბრენდ ჰეიტინგზე არ მეცინება ზოგადად ძმაკას აქვს ისე რაღაც სასიყვარულო ურთიერთობები მერსედესთან მაგრამ რა სიტყვის სუპრაზე მითხარი ანუ სუპრაზე ვის ეს გითხარი რასაც ვიტყვი ძალიან მომწონს თავიდან რომ გამოვიდა მაშინ მე მომწონდა აი ყველა რო აჰეითებდა მაშინ მე ვიძახდი რომ ძალიან კარგი რაღაც იყო ჰეიტი სხვათა შორის კი მე მახსოვს ტოიოტამ რატო გააკეთა ეგ და ასე შემდეგ კი და ანუ ნახე ადამიანს რომელსაც თან ძველი სუპრა ყავდა მაგ მომენტში გაგრას მაგ დროს გავყიდე როცა ახალი გამოვიდა და თან როცა BMW-ს არქიტექტურაც კარგად იცი და ორივე სფერო ძალიან მოგწონს და ამ ყველაფერს აერთიანებენ და გაძლევენ გამზადებულ პროდუქტს. ჩემთვის ძალიან კარგი რაღაც გამოუშვეს, როცა გამოუშვეს. ორჯეზეზე დევნაც, ანუ ეხლა შენც კარგად იცი ორჯეზე რაც არის? არა, არ შეიძლება. 90-იან წლებში გამოშვებული ზრავს დღეს ვეღარ ჩადებ. 2019-ში დაიწყო ამის წარმოება. ეხლა შენ რაც გაქვს, ანუ ძველი ჯეზე, მაგალითად რა, სტოკი ძველი ჯეზე და სტოკი B58 შეადარე ერთმანეთს. რამდენად შეზღუდულია ეკოლოგიით და პლუს ანუ ალუმინის ბლოკი რაღაც ტექნოლოგიები და მაინც იგივე ძალას იღებს სტოკში ძრავი, რაც ძალასაც იღებს JZ-ის სტოკში. და მე მგონია რომ B58 ცოტა უკეთესი არის. სიმართლე რომ გითხრა, ამ თემების ჩაშლა მე ძალიან მიყვარს და ერთი იდეაც მაქვს, რომ მე სუპრათი ლაივსტრიმი გავუშვა ხოლმე, სტუმარს გავუარო და ვილაპარაკოთ რაღაც ერთ კონკრეტულ თემაზე რა. რავი 40 წუთიანი ერთ გავხდები მაგ დროისთვის. მაგალითად ვიტყვი ახლა B58 ძრავზე რა ვალერინ ბუბუმ ახლა 340-ია აწყო დრაგისთვის რო აწყობს რა 980 ცხენი ზალა ამოიღო საბურავიძე სტანდარტი ძრავი და სტანდარტი კაროპკი და ტოიოტაში კიდე უფრო ძლიერი ძრავიდებს ანუ შატონ პორშენი კიდე სხვა არის გაუხსნელად ქარხულ მდგომარეობაში ორი ჯეიზეტი მაგ ხელა ძრავზე მაგ ხელა ცხენზე ვერ ძლებს უბრალოდ 90-იანებში აი როგორც ეხლა არის ეგ რო 1000 ცხენს ვიღებთ გაუხსნელი ძრავიდან 90-იანებშიც ორი ჯეიზიზე ეგ თემა იყო ოღონ დაბალი ცხენისთვის და მაგალითად სასწაულია 30 წლის წინანდელი თემა არის წარმოიდგინე ხო აუც სასწაულია ხო უბრალოდ რახე ვისაც შეხება არ ქონია არც ერთთან და არც მეორესთან და ვინც ტექნიკურად საერთოდ არ იცის ეგ არის ფან-კლუბი ძირითადად ორი ჯეიზეთის რა რომ ორი ჯეიზეთი წმოდა ანუ ცუდი არაფერი თქო ბიჭო აცოც არა მაგრამ ის მაშინდელი ტექნოლოგიური პიკი იყო ეს დღევანდელია და 30 წლის მერე განვითარდა ტექნოლოგია და ბევრად ჯობნის 30 წლის წინამდე. გეთანხმები აბსოლუტურად. ეგრეც უნდა იყოს თავისთავად. ძალიან მარტივი. მაგრამ მოდი ეხა ჩვენ, ანუ რატომაც შემოვიდა და ჩართო ეს ვიდეო. მოდი მაგაზე გადავიდეთ და მოკლედ დღეს გვაქვს ესეთი პატარა ჩელენჯები გვაქვს რა. სხვადასხვა ტიპის ჩელენჯები არის. ერთი თემა არის მითი და რეალობა, ანუ რაღაც ძალიან მოკლე წინადადების გეტყვით. და თქვენ ლოგიკის და რაღაც ისტორიული მოვლენების გათვალისწინებით უნდა გამოიცნოთ მითია თუ რეალობა არის რა. მგონია რომ საინტერესო იქნება ამ შენობაზე, ამ თემაზე მსჯელობა, მაგრამ თან ნახე საინტერესო რა არის რა. გამჩენი. ნახე საინტერესო რა არის. ანუ ორივე ისმენთ, ორივე რო დავასრულებთ ამას, შეიძლება პირდაპირ თქვათ პასუხი, შეიძლება რაღაცა იმსჯელოთ და მიპასუხოთ, მაგრამ ისაც გაითვალისწინეთ, რომ
თქვენმა ოპონენტმა ბჭყალებში შეიძლება ლოგიკა გაუშვას იმ მიმართულებით, რომ თქვენ დაგაბნიოთ, ანუ მეორე მხარე დააბნიოს. და თქვას, ანუ აი ჩემო ძმაო. ანუ მოატყუებინოს რა თავი რა. მოკლედ იდეას ხომ მიხდი. მაგრამ მოწყობდებით ერთის და მეორეს და ყველა თემა არის ავტოსფეროზე ხა ჩვენი მაყურებელი ყოველთვის ავტოსფეროდან არის და ვიცი რომ ორივეს ძალიან დიდ პატივს. მართლა არხები არ დაგავიწყდა ეს გიორგის აქვს თავისი ახალი YouTube არხი, ახალი რა, ანუ ახლად დაწყებული YouTube არხი, სადაც ხა აქტიურად ხელმძღვანელობს, მოღვაწეობს, ხელმძღვანელობს მეთქი. კაპიტანი ხელმძღვანელი. ახალი YouTube და ძმაკაცის YouTube არხი ხო ისეა ჩვეულებრივად. არხი იცი. ძმაკაცია ჩვეულებრივად თავისავად. კაი, პრიზებზე ნელ-ნელა გადავალ და ისაც საინტერესოა ალბათ. პრიზო და პირველი პრიზი რომ მოვიგე მომცა? რა მოიგე? ბენზინი. სად არის ბენზინი? არა გიღია? არა. სად არის ბენზინი ბიჭო? შენ ბენზინს არ ასაქვია ბიჭო. ძალაშია 100 ლიტრა მოვიგე და არ მისულა. ნახე საინტერესო რა არის 100 ლიტრი ხო გეკუთვნის შენ? ძალაშია, ჩვეულებრივად შეგიძლია აიღო, მაგრამ დღეს თუ კიდე გაიმარჯვებ 100 ლიტრი სოკარისგან კიდე დაგემატება. 200 ლიტრი კიდე რავი, მეგონი საქმეა. დავაგროვებ და მე ერთიანად გამოვიდა გავხსნი. ჩაასხი და დაეშვი ბათუმისკენ. კალოკას გავხსნი, მე გავხიდი. და აქვე უნდა გითხრათ ლურჯ ფერებში დღეს რატო ვართ გადაწყვეტილები სტუდიის მხრივ. უკვე რამოდენიმე თვეა ჩვენ და TBC ლიზინგი დავმეგობრდით ეს პროდუქტით ჩაწერაც ერთად მოვიფიქრეთ და დავიგენთ სატესტო ჩაწერაა ეს გვაინტერესებს როგორ წაიღებს თუმცა აქვე გიტყვით რომ ვინმეს თუ გექნებათ სურვილი რომ მანქანა იყიდოთ ან ჩამოიყვანოთ ან ტრეიდინგ ფუნქცია გამოიყენოთ ანუ თქვენი ჩააბაროთ და სხვა წამოიყვანოთ შეგიძლიათ TBC ლიზინგს მიმართოთ წარმოდგენა აქვთ ხოლმე რატომღაც რომ ბევრად ძვირია TBC ლიზინგის სერვისი ვიდრე სხვა, მაგრამ რეალურად ესე არაა, რომ შეადაროთ ფასები თითქმის იგივეა, რაც ავტო სესხი. რას თავარია თქვენი შემოსავლების დადასტურება არ არის საჭირო და თანამონაწილეობაც მხოლოდ 5%-დან არის. ასე რომ ვინმეს თუ დაგჭირდათ მანქანის შესყიდვა ან ჩამოყვანა ან ტრეიდინგ ფუნქცია, შეგიძლიათ არჩიოთ თქვენთვის სასურველი ავტომობილი და TBC ლიზინგს მიმართოთ. პირველ ჩელენჯზე ხო არ გადავიდეთ. გადავიდეთ აუცილებლად საინტერესოა. ოკეი. პირველი ჩელენჯი არის მითი ან რეალობა, წეგან რასაც გეუბნებოდით და მოდი პირდაპირ პირველ მოკლე წინადადებას აკითხავთ და უნდა გამოიცნოთ. მითია თუ რეალობა? Yes. ოკეი. ზუსტად ეგრე იწყება ჩვენი წინადადებაც და მითია თუ არა რომ პირველი შუქნიშანი 1868 წელს დაყენდა და როიცოდეთ მაინც ან მინიშნების ვარიანტში 1885 წელს პირველი ავტომობილი გამოიგონეს 1868 წელს დაყენდა პირველი შუქნიშანი და 85-ში ის გამოიგონეს მანქანა ავტომობილი გამოიგონეს შიდაწვის ძრავით ხო ანუ მაგას ნიშნავს მანამდე ურიკები დაგაზაუდნენ კი ნუ რავი ცხენიანი ავტომობილი ცოტა ავტომობილი არ არის თითქოს არა ეგრე არ არის ეტლი არის ხო ნუ ეტლი იყო თუ რაც იყო ალბათ მოძრაობის წესებს უნდა დამორჩილებოდა ის ეტლი იმიტომ რომ ეტლითაც თამამად შეიძლება თავობა დაილეწო ხალხი პრივოსით იმტრებოდა ლოგიკურია შესაბამისად ხო გიოშ ხო გახსოვს ის რომ ამან შეიძლება შეცდომაში შეგიყვანოს რას ფიქრობ გიო მითია თუ რეალობა მითია იმიტომ რომ იმ დროს იმდენი ეტლიანი ცხენი არ იქნებოდა რომ რაღაცა საგზაო წესები უნდა ანუ ლოგიკური ახსნა არის მოდი მე სხვა გზით წავალ ანუ რადგან ესე რა ქვია ჩელენჯი გვაქვს მე ვიტყვი რომ რეალობაა ოკეი თუმცა ბოლომდე არ მჯერა მაგრამ სადღაც რაღაც კადრი მიტივტივდება რომ წაკითხული მაქვს 1868 წლიდან გიტივტივდება თუ წაკითხული რაღაცა მაქვს წაკითხული ოღონდ სად იყო რომელიც იყო რაკულა გაგვიჩიტა მეთქი არა ეს იყო რა ქვია რომელ წელში იყო არ ვიცი თან მაგ დროს ელექტროობა რამდენად არსებობდა 1868 წელს რა უნდა აიტოს შუქრიშაში გასამტებდე მაგრამ აიტე რაღაც ანუ წითელი მწვანე ყვითელი არ იქნებოდა მაგრამ რაღაცა მანიშნებელი შეიძლება ყოფილიყო. იქნებ ვინმე ან მარეგულირებელი იდგა ვიღაცა რომელიც აი გაიარე გამოიგო. მე რაღაცა ღერძზე იყო ჩამოკიდული ტიპი და სამიცალი ისე ეგიდა. მითია მე ვამბობ რომ რეალობაა. შენი ძახი რეალობაა, შენი ძახი რომ მითია. ხო, მოკლედ გადაობა ის არის რომ ელექტროობაზე ძალიან სწორი შენიშვნა იყო. ანუ მართლა გამოიგო, ანუ მართლა იყო შუქნიშანი ოღონ ეს იყო გაზზე მუშაობდა და გადაობა რა ვიცი აუფეთქდათ შუქნიშანი ანუ
1800 ანუ წითელი მწვანე არ იქნებოდა შანსი არ იყო, მაგრამ რაღაცა მეთოდით ცდილობდნენ დაერეგულირებინათ თავყობის დალეწვა და მაშინ მეთოდი რომელიც გამოიგონეს აფეთქდა. და რამდენი ეტლი დადიოდა მაგ დროს ქალაქებში უკვე მჭიდრო დასახლებებში საკმაოდ ბევრი იყო, როგორც დღეს მანქანადადის მჭიდრო დასახლებაში, ის იყო მაშინ ეტლი რა. თან წარმოიდგინე ეტლზე დასვავით შეგეძლო მჯდარიყავი. ბავშვი შეიძლება მჯდარიყო და ყველაფერი შეგეძლო თავისუფლება იყო. ხო, სრული ვაკანალია იყო ასე თქვა და ყველა ვარენჩ რეგულაციები დაჭირდებოდათ რა. ანუ მე მართალი აღმოჩნდი. ხო, შენ მართალი აღმოჩნდი და მოიხა მეკულები უნდა ჩავწერო ერთი წამით, თორე მე დამოვიწყება სად რამდენი იყო და ასე. ესა რას ვიგებთ ბოლოს ის მაინც რისთვის თანდათანობით გეტყვით, მოიცადე? იქნება ვაფშე არ მიღის ბრძოლაზე. თანდათანობით მეტყვის. კაი, მოიცა? ძმაკაცი არის ერთი ქულა. გიორგი, ჯერ 0. 1868 წელს. კადრი მახსოვს. კაი, რადგან პრიზებზე ეტლი ჩამოვარდა საუბარი. იქნა გამომდინარე რომ ხართ ორივე ძალიან ავტომოყვარული და ავტომოყვარული თუ ხარ მე მგონია რომ ავტოსპორტთანაც ყველა ვარიანტში თანაკვეთა გაქვს. დაგჭირდებათ მანქანის ტესტირებები რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და გადავწყვიტეთ ჩვენ და TBC ლიზინგმა რომ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომის 1000 ლარიანი ვაუჩერი ძალიან კარგია. ამ გადაცემაში სიმართლე გითხრა ძალიან მოვინდომეთ რომ კარგი პრიზები ყოფილიყო, კიდე რამოდენიმე პრიზი გვაქვს და შემოვიტოვოთ მე გაგახარეთ. ბოლოს მანქანასაც გჩუქნით ხო TBC ლიზინგიდან. თუ ეგ კარგი ფიქრია. არა, მანქანამ მახელა ბიუჯეტი ვერ წავით რა. ერთი რაღაცა ფიანი გეყიდათ გეჩუქები. ეხა ეს გადაცემა ხო ჩვენზე არის დამოკიდებული. ხო და წავიდეთ და всё. ხან შეგიძლია. ზანა მანქანა არ იქნება. ზანა მანქანა არ იქნება. ხო იყვანე ჯემოძმაო ჩაწყობით არის ბან. კაი, წავედით მეორე კითხვაზე. წავედით. ოკეი. კარგი. ესე იგი მეორე. 2024 წელს იტალიაში ერთი იტალიელი ტიპი იყო რა და შეძენილი ჰქონდა Lamborghini Gallardo. და ნუ დასაობდა აქეთ რაღაცა და დაინახა ძაღლი და საბოლოო ჯამში ნუ ალბათ ჩქარა მიდიოდა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ააცდინა და ჩავარდა მდინარეში Lamborghini-ით რა. მე რა თქმა უნდა მივიდა საპატრულო პოლიცია და რა თქმა უნდა ხა ოქმი შედგენის დროს ეკითხებოდნენ რა ხდებაო, რატო ჩავარდიო, ასე შემდეგ და გასამართლებელი საბუთი თქვა ეგეთი რაღაც, რომ მე მინდოდაო ჩემი Lamborghini-ის წყალქვეშა რეჟიმის გატესტვაო. მერე? ანუ მითია თუ რეალობა, რა გასამართლებლად ეგ თქვა? ეგ გვინდა. ეგეთი დებილი რატო უნდა იყო ეგაზრი მოგივიდეს. ნუ არ ვიცი ხა თქვენ მოიფიქრეთ ეგ. ყოველ შემთხვევაში Lamborghini რო იყიდა, ხა არ ვიცი საიდან ქონდა ფული, შეიძლება ჭკვიანი ტიპი იყო, შეიძლება ვიღაცა მაჟუკა უბრალოდ, მაგრამ ეგ ფაქტი დაფიქსირდა და ეგ ფაქტი რეალობაა თუ მითი, ეგ უნდა გავიგოთ. მე თვლი რომ რეალობაა. მე მგონია რომ მითია, იმიტომ რომ 2024 წელს Lamborghini-ს რო ყიდულობ იმის გამო 2024 წელს Gallardo-ს ვერ იყიდი და დიდი ხნის წინ ყავდა. ო მამ რაც არ უნდა იყოს, რა ვიცი. არა, 2024 წელს, ანუ ეგ უბრალოდ ეგ ფაქტი დაფიქსირდა, თორე ფაქტი დაფიქსირდა. არ ვიძახით რომ Gallardo რამდენი წლის რეალობაა, მოდი. არ ვიცი, მართლა არ ვიცი. რო არ მოგატყო, არ ვიცი. მე მაინც მგონია რომ მითია. ოკეი. მე მგონია რომ დაშტერებულების მეტი რა არის, ამიტომ თამამად ნებისმიერი აბსურდის დაჯერება შეიძლება თამამად, იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება თავში ნებისმიერი კითხვა აქ რაც გვაქვს რა, ნებისმიერი კითხვა, ისეთი კითხვაა, რომ შეგიძლია დაუშვა. ანუ ვიღაცა გამოშტერებულია რაღაც ნებისმიერ რაღაცას შეიძლება თქვას დიდი სისულელი რა. ელემენტარული გეტყვი ხა. ვაკეთებ ეგეთ რაღაც რომ თქვათ, გავწესტო წყალში როგორ არის. ანუ წყალი რო შემოდის, მე ხო თავს ვიხჩობ. ხო შეიძლება ის რომ მანქანიდან ვეღარ გადმოვიდე. ანუ თავს წირავ მაგის გამო? ეგ რა თქმა უნდა, ეგ რეალობაა. მითია ვეთვლი რომ რეალობაა. ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ უყურე ამ ტიპმა გასამართლებელ საბუთად თქვა, მართლა ხო არ ტესტავდა ამას. просто რომ დაადგა პატრული რა, აი. მაინტერესებდა რა, იქ ხოლმე ესეთი ფორმები რაღაცა და ალბათ ეძებდა რაღაცა ღილაკს, რომ წყალში ჩასულიყო და ის უფრო რეალობა არ იქნებოდა, რომ ეთქვა, რომ ძაღლმა გადამირბინა და ძაღლს ავაცილე. და გადავარდი, უფრო რეალობა იქნება, ვიდრე რაღაცა წყალში გადავხტე და თავი მოვიკლა. არა. თუ შეიძლება მალე მიგვიყვანეთ პასუხამდე, იმიტომ რომ პასუხი მიღებული გაქვთ ჩვენგან.
კარგი, მოკლედ მართლა ჩავარდა და მართლა იქ გასამართლებელი საბუთი უთხრა ტიპს. ოკეი, ანუ ნებისმიერი აბსურდი შეიძლება დაიჯერო. წარმოდგენა არ მაქვს, შეიძლება აფექტის მდგომარეობაში იყოთ რაღაცაში, მაგრამ ეგრე თქვა და რატო თქვა არ ვიცი. ალბათ მაგარი მძღოლი იყო. მაგარი მძღოლი იყო, საძმაკაცოში ბლატაობდა და განაწყვეტა რომ ეგ გასამართლებელი მე არ გაბაზრებულიყო, რომ ვერ დაიმორჩილა საჭე. მე მგონია რომ უფრო დალბაიაშერი იყო, რომელიც მე აპირებდა რომ ცენტრისტვის მოეთხოვა წყალქვეშა რეჟიმი რატო არ უმუშავებს ჩემ ამბოჯის. მან უფრო კატარში ფლოტინაში ხო? ეჩი რომ არ მუშაობს, მო. ეს რა მანქანა მომყიდეთ ვერ გავცურე და რაღაც მიდგომოდა რომ შესაძლებელია სრულიად, ამიტომ ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ რომ ორისოლია ჯერჯერობით. სულა, ნახე, გასწავლი. რაც უფრო აბსურდულად ჟღერს, მით უფრო რეალობაა რა. ამ ესე ქვია. აი ეს მანქანაზე მოქმედებს ჩემზე, აი. მოიცადე? კიდე დავმალო, გავწია. ამე ჩემსკენ შემოვატრიალებ, რომ ის კონდეს. ზეგავლენა ჩემზე მოხდინოს ხოლმე. მე ხა კიდე ზეგავლენა მინდა ბეტონებზე ვიარეს, მთელი წელი, მაგრამ. არა, ბეტონი აღარ გინდა. შემდეგი. წავედი ჩემზე. წავედი 2-0, მიდი. 2-0-ია. სადამდეა სულ? აიცი ამდენი კითხვა მაქვს. ესა თითო ჩელენჯი, თითო პრიზ ვიგებთ თუ როგორ არის საქმე? არა, მთლიანობაში ვიგებთ რა. ოკეი, სამწუხაროა. და ხო. მეთქი ახლა უცბად რაღაცას მარე წინ ვარ. და საკმარისია და წავიდით, ხო? პრიზ ავიღებ და წავიდეთ. მიდი, შემდეგი, შევ მუღამში ჩავარდა. ეხლა კიდე რაღაცა უარზორბას ვიტყვი და კაი, შემდეგიც დაახლოებით მაგ სტილში არიან, ერთი შეხედვით უაზრობაა რა. რეალობა. ხო, ნუ ნებისმიერი კითხვა 50-50-ია რა. რეალობა, ამიტომ ორივე სორბასოს ვცემთ. ოკეი, ანუ ორივე სორბასოს გავცეთ, ხო შეიძლება? არა, თქვენზეა დამოკიდებული. 3-1 იქნება. ანუ ნახე თუ გიჟები ორივე აიღებთ ერთ-ერთ ფულას რა, ეგ იქნება და ეგ რა. მოკლედ ამერიკაში ერთი ტიპი იყო, რომელიც ჩვენელი როჟა იყო მოკლედ და თავის გარაჟში აწყო რეაქტიული ძრავი. რაღაცეები აქეთ-იქეთ საძმაკაცოში იჩალჩა რაღაც დვიჟენი აქეთ-იქეთ და ყავდა Honda Civic-ი. რაც შორის ჩემნაირი Honda ჩემნაირი ან ძველი თაობის რა. იჩალჩა ეს რეაქტიული ძრავა დააყენა Honda Civic-ზე, გავიდა ამერიკის ქუჩებში და თან ეს იყო street legal-ი, ანუ დადიოდა მაგითი ჩვეულებრივად. ნუ რავი, იქ წერია, რომ McDonald's-ში შევიდა, ისაო. რამდენად იქნებოდა ეს რეალობა ან მითი? street legal-ი ვერ იქნებოდა ვერცერთ შემთხვევაში. ანუ შეიძლება მანამდე კუზაო street legal-ი იყო და რომ გამობოდიალდა სანამ დაიჭირეს, მანამდე street legal-ად ითვლებოდა. იმიტომ რომ როგორც კი მაგ ძრავით დაიჭერდნენ, გაუკეთებდნენ რეაქტიულად გაუკეთებდნენ გადადგილას. შესაბამისად, ანუ street legal-ი საბოლოო სტატუსი ვერ იქნებოდა მაგ მანქანაში. შეიძლება გამოსვლის მომენტში ქონდა. რაც შეეხება რეაქტიული ძრავით ქუჩაში გამოსვლას, მინიმუმ უკან გატროსავდა ყველაფერს. როგორც მინიმუმ. ანუ ან ძალიან დალბაიობი იყო, ან მითია. ხო და შენ რომ ვერსიას ევხრობი, დალბაიობი იყო და მითია. შეიძლება კითხვა სხვანაირად ჟღერდეს, გაგვი მეორე თუ შეიძლება? მთლიანად? ბოლო რაც იყო. ანუ მანქანა, როდესაც გადააწყო თავის Honda Civic-ი რეაქტიულ ძრავზე, გარეთ რო გამოვიდა. გარეთ გამოვიდა, ეგ მანქანა იმ პერიოდში იყო street legal-ი, ანუ არ არღვევდა კანონებს, მაგას გულისხმობ? სანამ დაიჭერდნენ. მაგ ძრავით. ხო. მე დაიჭერდნენ, თუ დაიჭირეს არა street legal-ი იყო, ესე იგი, თუ დაიჭირეს street legal-ი იყო. ანუ გამოვიდა. ნახე. აი, სწორად რო ფორმულირება სწორად მოვახდინო რა. street legal-ში გულისხმობ იმას, რომ ის თუ დაიჭირეს, ის მიზეზი არ იყო, რომ არა street legal-ი იყო. და ვინმე ტიპი არ მისულა და არ უთქვამს, რომ შენი მანქანა არის არა street legal-ი. მაგიტო გიჭერ. ანუ ესეთი რაღაცა არ მომხდარა. მაგაზე ვსაუბრობთ. და ტიპმა რო იარა, ანუ McDonald's-შიც იყო შესული და რავი, ნუ ერთ-ერთი ფაქტი არის დაფიქსირებული, რომ ამ ობიექტზე შევიდა ეხა. ანუ რენდომად არ ვიძახი, ანუ ეხა მაგალითად მე ჩვეულებრივი მანქანა შევიყვანე გარაჟში, რომელსაც ტეხასმეტრი გავლია, ყველაფერი გავლია, ჩვეულებრივი მანქანა არის, ავდექი და გადავაწყე და გამოვედი უცებ McDonald's შევედი რაღაცა იქ ერთი დღე ვიარე, მე დამიჭირეს და всё. აღარ ითვლება ის მანქანა ეს დაჭერის ფაქტი არ უნდა შევებეკვეთები რომ თემაში აშკარად. ნახე როგორ არის? ხო, ანუ ფორმულირება შეიძლება სხვანაირად ჟღერდეს და პასუხი სხვანაირი იყოს რა. იმიტომ რომ ის street legal-ი იყო, სანამ დაფიქსირდებოდა ეს ყველაფერი. სანამ დაიჭერდნენ. მე მაქსიმალურ ინფორმაციას გაწვდით, რაც შემილია მაგ ფაქტთან მოგაწოდოთ, დანარჩენი თქვენ უნდა გადაწყვეტოთ რა. მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად აგიხსნათ აი ზუსტი მომენტი რაც იყო. მაგიტო თქვენი გადასაწყვეტი. პასუხები სტუდიაში.
სულ მინდოდა თელი ცხოვრება მინდოდა ეგ მანქანა street legal-ი იყო თუ არა ეგ მანქანა ნამდვილად გამოვიდა და მაგდონალდში შემოვიდა თუ არა მოიცა კითხვა არის რომ ეგ ან რაც მოგიყევი რა რომ ანუ ტიპმა Honda Civic-ში ანუ რეაქტიული ძრავაა მოცემულობა მითია თუ არ არის მითი ისაც უნდა გაითვალისწინოთ რომ შეიძლება ნახე რაღაცა მოგიყვეთ და იმ ერთი ფაქტი იყოს არასწორი რა აი სიტყვაზე ვთქვათ რომ არა street legal-ი იყო სინამდვილეში რა და უკვე fake-ი გადის ანუ აღარ არის სიმართლე რა ხო ხვდები ნებისმიერი ერთი ფაქტი მე თუ მოვიგონე და დავამატე ამერიკაში ეგეთი ბევრი არის რომ რაღაც ჯანდაბას აკეთებენ და რაღაცა უაზრობებს აკეთებენ და ჩემი აზრით რეალობა იქნებოდა ეგეთი რაღაც ანუ просто street legal-ი როგორ უნდა იყოს მე მაგას ვერ ხვდები ბიჭო street legal-ი მანქანა იყო და გადააწყო მერე და всё გამოვიდა მაგ მანქანით ანუ საბუთიანი მანქანით რომელიც გადაწყობილა დაშლი მანქანა აღარ იყო კონცეფცია ამერია street legal-მა რო არ ეთქო street legal-ი პირდაპირ ვიტყოდი რომ რეალობაა ოფიციალურად street legal-ი იყო არა ეგრე YouTube-ზე შეიძლება რაღაც ავაწყოთ და გადავიღოთ და რავი ქალაქში რაღაც უსვათ გავიაროთ და შევიდეთ რა რეალობა იქნებოდა იმიტომ რომ ერთ დღეს უცებ ყველაფერს გააკეთებდა და всё და street legal-ი იყოს რაღაც პერიოდი ანუ სანამ დაფიქსირდება street legal-ი ეგ აღარ არის ნახე ჩვენ თუ რაღაც უცბად გავარდით სადმე და ვემალებით საპატრულო ეგ street legal-ი არ არის ხა street legal-ი ანუ სტატუსად თუ ჩვენი შეგნებით მოიაზრება ესე არა ოფიციალურად არის საუბარი street legal-ს მაგიტო ვიძახი რომ ოფიციალურად არის და არა ის რომ ჩვენ თვლით ამას street legal-ად რეაქტიული ძრავით ტურბო რეაქტიულია თუ როგორი ძრავზეა საუბარი არა ტურბო რეაქტიული ნებისმიერი რავი ანუ ტურბო რეაქტიულში რას გულისხმობ ანუ რეაქტიულ ძრავს გულისხმობ სადაც ისტრიმისას რაც უყენია მაგ ძრავს ვიძახი ხო მსგავს ძრავზე ვიძახი მე ეხლა მასშტაბები რა თქმა უნდა შეიძლება შეცვლილი იყოს არ იყოს ეხლა მაინდა-მაინც უშველებელია ესეთი სხვა რაღაც აღარ გულისხმობთ რეაქტიული ძრავი მოძრაობს ჰაერის ძალით და არა მექანიკური ძალით კი აწვება ხო აწვება ჰაერით შესაბამისად ადი რეალობა იყოს, მაგრამ ეს არის რა ქვია, აი street legal-ი ვაფშე არ მესმის. არ შეუძლებელია ეგ მაგას street legal-ი იყოს. კაი, მოდი მითია, კიდია. მითია თქვენი რეალობა. სულავა დაწინაურდა. იყო ეგეთი შემთხვევა. ბიჭო, ხომ არა street legal-ი რანაირად ბიჭო, საბუთი street legal-ია, სანამ დაფიქსირდება ეგ რო გამოვიდა, საბუთი და ეს ის რო არცად გასაქცევი არა აქვს, ანუ ეგ მანქანა ბოლომდე street legal-ი იქნებაო, ეგ თქვა. არა, ბოლომდე street legal-ი მე არ მithქვამს. იმ პერიოდში ის მანქანა იყო street legal-ი. მომატყუა ტიპონში. კითხვა ისეთი ანუ ნახე, კითხვა იყო რომ ყველა ვარიანტში სხვაგან მიდიხარ. street legal-ი რო არ გეხსენებინა, პირდაპირ ვიძახი რომ რეალობაა, სრულფასოვანი რეალობაა. street legal-ს რომ მიხსენებ, ეგ ნიშნავს იმას რომ ეს მანქანა რო შეიყვანო ტექდათვალიერებაზე გაივლის ტექდათვალიერებას ანუ street legal-ად დარჩება. სხვადასხვა ქვეყანაში street legal-ი სხვადასხვა რაღაცას ნიშნავს. კაი, გაგრას ამერიკაში გეუბნები. ნებისმიერ შტატში. რომ ეგ მანქანა ტექდათვალიერებაზე რო შეიყვანო იმ რეაქტიულ ძრავს გაუკეთებენ ერთ ადგილას. და ვერ იქნება street legal-ი, შანსი არ არის. ეგ იყო რა street legal-ი მანქანა შევიდა გარაჟში, ჩვეულებრივი მანქანა ააწყეს და გამოვიდა. ხო, სანამ მივიდა შემოწმება და შემდეგ street legal-ად ფიქსირდება. ანუ გამოვიდა დაკატავს არნიშნავს იმას რომ street legal-ია კაცო. ხო, ნახე დეტალებში ეგ ამბავი არ ვიცი, ეხლა რო გითხრა იქ შეიყვანეს, არ შემოიყვანეს თუ რაღაცა, მაგრამ ეგეთი ფაქტი დაფიქსირდა იმ პერიოდში ეგ მანქანა, რომელსაც ეყენა კუსტარულად აწყობილი უნდა გადავამოწო რა. არის ბევრი ვიდეო მაქვს ეგეთი ნახე ისტრიბი წელის იმით რო დადიანენ. მატორით. Google-ი ჩვენი არსობისა, მოცადეთ ძმით. მოკლედ, მე ამასობაში სანონს მაგაცი ეძებს ინფორმაციებს. Fully street legal jet engine Bentley გააძრეს. აჰა, ეგე? რანაირად? ეგ ფაქტი. ხო, ამას უყურეო. იგი არის რა. შეხედე. როგორც ჩვენ ვცდილობთ ხოლმე ზოგჯერ რაღაც ოპა, ნახე, აი BMW არ არის და ეგრევე დაშალა Ferrari. Ferrari სპოილერი მოვაძრე. ეხლა წაიყვანს თავის სახელოსნოში, დათვლის რა დაждდება აწყობა და ნენა Ferrari-ზეც გადავა. აგე? შო. ეთყობა რამე? არა, არაფერი, ვაფშე პრობლემა არ აქვს. დაჟე პოლიცია გავაჩერა და ვერ მოიფიქრა რა დაუჯერებინეო. რა გააჩერა რა უნდა? რა არის ეს? რა არის ხა ეს? როგორი საქციელია აი თემა იყო. ვა. თითქმის ნებისმიერი ავტომობილის ჩამოყვანა თქვენ შეგიძლიათ, აი მაგიდაზე რაც გყავს რა. ვერ ჩამოიყვანთ 911-ს, Ferrari-ს ხო ჩამოიყვან, კი და Crocos ვერ ჩამოიყვან. ხო, და Formula 1-ს ვერ ჩამოიყვანეს სხვათა შორის. დავჯა. მოკლედ, ნებისმიერს რასაც გადაწყვიტავთ, არა მხოლოდ ამ მაგიდიდან შეგიძლიათ ხო ავტოიმპორტს მიმართოთ და ჩამოიყვანოთ თქვენი ოცნების ავტომობილი, როგორც ჩვენ ვქენით Supra-ზე.
კაი, მოკლედ, ნახე, შემდეგი ალბათ უნდა იცოდეთ რა. დანი. შეიძლება ოდესმე შეიძლება გავს. მოგეძებნათ ეს ფაქტი. პირველ პულტზე არის საუბარი რა, დისტანციურად რომ მანქანას მკეტავ და აღებ რა. ანუ რეალობა არის თუ არა ის, რომ ეს პირველი დისტანციური პულტის ინტეგრაცია გააკეთა Toyota Avalon-მა. Avalon-ზე გააკეთეს თუ არა პირველად დისტანციური პულტი. ძველი Avalon-ი არის. Avalon-ი მე ძველი მოდელები არ მახსოვს. შესაბამისად, წელი რო გიკარნახო, ეხლა მინიშნება იქნება ეგ ავტომატურად, მაგით არ გეუნებით არაფერს. ძველი Avalon-ები მე უბრალოდ მე ალბათ უფრო იმ ფაქტიდან შევხედავდი, რომ ერთ-ერთი მოწინავე ბრენდი იყო Toyota. ტექნოლოგიაში მოდელი Avalon-ი მე ძველები არ მახსოვს. ძველი მოდელი Avalon-ები. მეცადაც ახალი ვიცი. ხო, Mercedes-თან და BMW-თან შედარებით, E30-თან და ეგეთთან შედარებით რა. მაგ დროს Avalon-ი მე არ მახსოვს, ვაფშე არ მახსენდება რომ მაგ დროს მოდელი Avalon-ი არსებობდა. შეიძლება არსებობდა, მაგრამ ჩემი კი არის, სხვათა შორის არის ხოლმე მომენტები, როდესაც მე რაღაც მოდელის რიმეიქს აკეთებენ ხოლმე რა, მინიშნებას და რაღაც კი არ გეუბნები, ზოგადად ვიზახი რა. რიმეიქი ნიშნავს სხვა სახელით გამოვიდა, ხო? რიმეიქი ნიშნავს რომ რაღაც წლები აღარ უშევდნენ და მე აი ხა სუპრაზე რაც ქნეს რა. წლები აღარ გამოდიოდა. ძველი Avalon-ი მე რავი, არ მახსოვს. ოკეი. არა პრობლემა. ჯოიც მე არ მახსოვს. უნდა გადაწყვიტოთ, რა თქმა უნდა, ეს თემა. მე მგონი არ იქნებოდა ძველი Avalon-ი. არ მახსოვს ვაფშე. მე რატომაც გონია რომ Mercedes-ი დააყენებდა ვაფშე პირველ რიმოუტს. ანუ და რატომაც გონია რომ 140-ში ან 126-ში იქნებოდა პირველი ინტეგრაცია. 126 უეჭველი არის. 126 უეჭველი აქვს, ხო? ხო და 126-ზე ძველი Toyota რიმოუთით. რავი, თანამედროვე მოყვება ეს რა ქვია, რუჩკა დასატრიალებელი. საინტერესოა. როცა მაგ დროინდელი Avalon-ი მე არ მახსენდება რა. სავარაუდოდ მითი არის. დი ბატონო, მიღებულია თქვენი პასუხი. მოდი არ დავეთანხმები, просто არ დავეთანხმები და რეალობა იყოს. ოკეი, fake news-ია ეს, ანუ Toyota Avalon-ზე არ გაკეთებულა, ისე უბრალოდ შევცდი. მაყურებლის პონჩიც ალბათ გაასწორებს, რომ გითხრათ, რომ პირველი, ანუ საკეტიან ეს პულტი, remote, ანუ არა მექანიკური ჩამკეტით Renault Fuego-ზე იყო დაყენებული. რომელი წელი იყო? აუ, არ ვიცი, მაგრამ Renault Fuego-ზე დაყენდა პირველად. იყო საშუალება და. ხო, 2-2 გავთანაბრდით. მე მგონი საკმაოდ დაიძაბა და საინტერესოდ წავიდა ჩვენი. ეს ადრე დასტარტა ამან და მაგით გადავახოთ ნახავთ. პოსტარტი იყო. ოკეი, კაი, მოდი შემდეგი კითხვა. აირბაგების თემას ეხება ეს. ვაფშე არ არსებობდა. ვაუ, ძველი არ მახსოვს Avalon. ეხლა კი გააძროს რომელი აირბაგი რო პირველად დააყენეს დათოზე, მართალი იყო თუ არა? არა, ეს უფრო ლოგიკური არის რა, აი ლოგიკას რო გაყვეთ, გონია რომ უფრო საინტერესოა. სად ვიგიყვანა? Renault-ზე. ნახე, აი პირველი ზოგადად აირბაგები რო გამოიგონეს რა, მითია თუ რეალობა რომ აირბაგის გახსნის სისტემა იყო დამოკიდებული დენტზე. ანუ დენტის აფეთქებაზე რა. დენტი ფეთქდებოდა ბალიშში. ანუ რო გადაწყვიტავდა სისტემა, ხო, რა ავარია რაღაცა ხდებოდა, სწრაფად რო გახსნილიყო აირბაგი. ხო, მივხვდი. ხდებოდა აფეთქება და ანუ შესაბამისად მწნევისგან მე მომენტალურად აირბაგი იხსნებოდა და მე ვეთანხმები მაგას. ხო, ანუ ლოგიკურიც არის ხალ, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სწრაფი საშუალება ან წნევა უნდა იყოს, ან დატომბული წნევა უნდა იყოს, ან ასაფეთქებელი უნდა იყოს, ან ასე შემდეგ. ოკეი. მითი. კარგი, თქვენ? რეალობა. ესე იგი, მითი და რეალობა, ეს არის რეალობა. დაჟე? კი, იმიტომ რომ დარბაია შეიძლება. ნახე დღესაც რო აირბაგები მუშაობენ, დღესაც აფეთქებით ტექნიკის ნაწილად ითვლება რა. უბრალოდ მე მახსოვს რომ თავის დროზე გააკეთეს ის ქონდათ ჩაყენებული დატომბული აუზები ეყენა მანქანებს და ის დატომბული აუზიდან ხდებოდა გახსნა წნევის და არ მოეწონათ და მე გადააკეთეს პიროტექნიკაზე. მე მგონია ალტერნატივა იქნებოდა ეგ. იმიტომ რომ პირველად რო გააკეთეს ეს ზოგადად მოდელი რო დააპატენტეს
პირველივე თემიდან აფეთქებით დაიწყეს რა. და ალბათ აფეთქება მე მგონია რომ ყველაზე სწრაფი იქნება ვიდრე წნევის გადაშვება ერთი სისტემიდან ხო, მაგითო დაანებეს თავი წნევის გადაშვებას. უეჭველი ვერ მოასრო. რამდენის დაინტრა ტიპი, იმენი თავი ლეცა ვერ გაიბერა. და აზრი არ ქონდა დაანებეს. ოპა, მეტი სიკვდილი არ გვინდა, ეგრევე პიროტექნიკაზე გადავდივართ რა. სულავა დაწინაურდა 3-2. ეგრე გამოდის, ანუ გაგოს სულავა. ნახე, ესად გაწია. 7 კითხვა არისო, ხო? 2 კითხვა დარჩა. არ ვიცი. 3-2 5 კითხვაა. კი, 7 კითხვა. რამდენი დარჩა? სად გაწია ცხვირი ბიჭო. ოკეი. ანუ ეხლა ცოტა თანამედროვე რაღაცაზე გადავიდეთ, ტესლაზე არის საუბარი. და მოკლედ რაღაც ტესლები გეცოდინებთ long range-ით გამოდის, ანუ დამატებითი ბატარეით გამოდის და long range-ით რო იყიდეს რაღაცა მომხმარებლებმა ტესლა update-ის მერე მოუვიდათ შეტყობინება, რომ range-ი დაპატარავდა. ანუ იმდენს აღარ გავიდოდა, რამდენსაც გადიოდა თავიდან რა. ანუ ესე კითხვა, მოიცა რამე ხო არ გამომრჩა დამატებითი ინფორმაციის პონჩი ვიძახი ერთი წამი. ხო, trial-ზე იყო საუბარი რა. ანუ ის კი არა რომ დღეიდან შენ ვეღარ გახვალ 500 კილომეტრს, გახვალ 300. ანუ საუბარი იყო იმაზე რომ trial-ის თემა იყო, აი როგორც რაღაც პროგრამაზე არის trial-ი, სატესტოს არ ვიტყვი. ანუ trial mode იყო ეგ და მე მოვიდა შეტყობინება რომ ისევ იმდენი კილომეტრი რო გაიარო, შენ უნდა გადაიხადო. ხო, ფასი არია და უნდა გადაიხადო. ხო, უნდა გადაიხადო შესაბამისად. ეგ კიდე სხვა არის. ხო, ანუ ნახე, აქამდე სხვა აზრზე ვიყავდი, ეხლა რაღაცა გადაიხადო და მეც გაივლი? კი, ანუ უნდა გადაიხადო. ხო, იდეა იყო ეს, რომ ეს იყო trial version, ასე ვთქვათ. რომელ წელს ეხება? ეხლა იქ. Tesla რო გამოვიდა, ახლანდ, ანუ ზუსტად წელი არ ვიცი ხა რო გითხრა, მაგრამ ხო რა, Tesla. მაგალითად BMW 26-დან ზევით რაღაც კომფორტ ფუნქციები რო ქონდეს, ფული უნდა გადაიხადო. კი. ხო. Tesla-ში დიდიკანია FSD-ზე. ნახე, საინტერესო მომენტი აქ რა არის, იცი? რომ შენ ყიდულობ რაღაცა მანქანას, მე იმას არ ვიძახი ხელშეკრულებაში ეწერა ეგ თუ არ ეწერა, შეიძლება ეწერა კიდევაც და ტიპებმა პროსტო არ მიაქციეს ყურადღება რა, როგორც აი ხელი რაღაცას მიმოწერე და წაიყვანე რა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე იყო თუ ისე იყო, შენ მოდის მე შეტყობინება, რომ ეს იყო trial version-ი, ანუ გამოსაცდელი პერიოდი ქართულად რო ვთქვათ რა. და შენ თუ გინდა ისევ აი ეს გრძელი მანძილი დაფარო, შესაბამისი ბატარეით, შენ უნდა გადაიხადო დამატებითი თანხა ამაში. ეხლა Tesla იმდენი ხანია გამოდის, იმდენი წელია გამოდის, რომ მსგავსი 2012 და მსგავსი რაღაცა რომ ყოფილიყო, მთელი ინტერნეტი აჭრელდებოდა სამაგისოთ, რომ აი ფულის გადახდა უნდა, რომ მეტი გაიაროს და ასე შემდეგ. მე მსგავსი ინფორმაცია არასდროს არ გამიგია. მე ვთვლი რომ მითია. ოკეი. ეს არის რა ქვია, long range არის long range, რა ვიცი, იმდენაც გამოდის, ყველას რასაც ყიდულობ. და მით უმეტეს როცა Tesla გამოდის და ხალხს აჩვევს, რომ აი ელექტრომანქანა ბევრს გაივლი და რაღაც ამ დროს მოდის და ფული გადაიხადო, რომ მეტი გაიარო, ჩემი აზრით უაზრობა. ხო, მე ხა ცოტა იმასაც გავითვალისწინებდი Elon Musk-ის ხასიათსაც, ზოგჯერ ახასიათებს ხომ ეგეთი რაღაცები. თორე შეგაფურთხებ არ არის მეგონი Tesla-ს. თან ისეთი ინფორმაცია ეგრო გადაუვლიდნენ მაგის გამო, ააჭრელებდნენ ყველაფერს. რომ მეტი რო 30 კილომეტრით 100 კილომეტრით მეტი რო გავიარო, ფული უნდა გადავიხადო. ჩემი აზრით პანიკა ატყდებოდა გლობალური ეგრევე და. ჩემი აზრით. თან დღემდე რასაც ყიდულობ long range-ს რო ჩამოყავს, long range-ი ჩამოდის პირდაპირ ყველანაირი ზედმეტი. ოკეი, ორივე ადასტურებთ რომ არის მითი, ხო? მითია კი. ოკეი, ორივეს ერთი კულა გეკუთვნით, მაგრამ საინტერესო რაღაცას გეტყვით მაგასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოიცა განვაახლოთ, არის 3-4-ია, გიორგი იგებს რო იცოდეთ. ვიცით. ოკეი, ნახე, საინტერესო რაღაცა რაც მოხდა რა. მართლა იყო მსგავსი ფაქტი. ოღონდ ეგ შეტყობინება მივიდათ იმ ტიპებს, ვინც არალეგალურად განაახლეს Tesla-ს სისტემა, პროგრამა რა და ეგრევე მესიჯი მოუვიდათ, რომ თქვენი range-ი აღარ იქნება ის, რაც იყო თავიდან და შეზღუდვა რაღაც დაუწესონ, როცა jailbreak-ზე რაღაცებს ჩარჯობ Tesla-ზე, მაგრამ როცა ჩორები ყიდულობ და არა ცენტრში რო ლაკეთებ რაღაცას. მაგრამ ნახე რა გამოიწვია ამან, ხალხი აუგუნდა Tesla-ს და ეგ თემა მე მესიჯი და შეზღუდვა მოხსნეს. გაანებეს თავი რა, მიუშვეს. გარშ თქვენიო და რაც გინდათ უქენითო რა. საბოლოო ჯამში ეგრე დასრულდა ეგ ისტორია. ოკეი, და ძალიან მიხარია. შემდეგი შეკითხვის დროა სტუდიაში. განვაახლეთ კულები, всё, ყველაფერი ის არის და ბოლო კითხვა არის, მოკლედ, სუპრას ეხება ეხლა რადგან. აი, ძალიან ნიჩია მთავრდება, ანუ იგებ?
მე ნიჩი არ ჯობია, ძმობა. არა, ნიჩი მომთორდება, ნიჩი მომთორდება. არა, ეხა შენ რო არასდროს 4-4-ია. 4-3-ია. 4-3-ია. 4-3-ია და ნიჩიაც შეიძლება დასრულდეს, მოგება. მე ძმობა არ ჯობია, მოგებას? მართალია. არა, ეს არა, ბოლომდე იბრძოლა. მაგრამ ნახე, ამ ჩელენჯში არ იწყდება ყველაფერი. გვაქვს კიდე რამოდენიმე ჩელენჯი, რაც არის საშუალება რა იქით ვერ ეგ. ხო. უფრო მოკლეებია, ენერგიას არ დაგახარჯინებთ, კარგად წავა რა. ნახე, რადგან Toyota Supra ვიყიდე მე და ზოგადად ორჯერის ფანატი ვარ, ასე ვთქვათ. ერთი კითხვა უკავშირდება Toyota Supra-ს. მოკლედ, Toyota MK4-ზე არის საუბარი, ოღონდ ძველ Supra-ზე არის საუბარი, MK5-ზე არა. Toyota მარკეტინგის პონჩი, რომ Toyota უკეთესად გაიყიდა, Supra გაიყიდა, კონკრეტულად Supra გაიყიდა, თქვა ეგეთი რაღაცა, რომ MK4 twin turbo ვერსია, ანუ ტურბინიანი ვერსია, უფრო სწრაფია ვიდრე Ferrari 348. და Toyota-მ გამოიყენა ეგ მარკეტინგში? სხვა ბრენდთან შედარება? ანუ ოფიციალურად არის საუბარი, ხა იმაზე არ არის საუბარი ვიღაცა და რაღაცა. მე გამოვიდა მოყევიზე არ არის. თუმცა Ferrari. ხო. 300 რომელი? 348. 348-ს მაშინ რა ცხენი ზალა. 348-ზე სწრაფი ყველა ვარიანტი იქნებოდა ის Supra, ხა მაგაზე 2 აზრი არ არის, მაგრამ RZT იქნებოდა ბევრად სწრაფი. მაგრამ რამდენად რეალობაა რომ ეგ მარკეტინგში გამოიყენა Toyota მე უფრო საინტერესოა. ისე საინტერესოა 0-ას ვეძებ ახლა Ferrari 348-ი. მეც საინტერესო არ მინახავს უბრალოდ. ეგ ინფორმაცია ჩვენც მოგვეცი. 5 და 4-ში იღებს Ferrari 348. დიახ. და 5 და 4-ში ხო, მაგ დროისთვის ძალიან კარგი მონაცემი იყო რა. ვერ ვიტყვი რომ ხა ამაზე სწრაფი მანქანები არ იყო. 5-ში დადის Tokyo Supra 0-ას დაახლოებით. მეგაც გადავამოწოთ არა? გადავამოწოთ. არ გაინტერესებს ისე? სწორად გასუსტებს. რუსთავში გაუბედურებულ საფარზე ჩემი თავჩქარდი 4 და 6-ში და ბუქსაობით და დაჯოძვალებით და 4.9 არის დაფიქსირებული სტოკზე არის საუბარი, რომელიც სინამდვილეში 320-ის ძალიანი იყო და არა 220-იანი. 320-ი ცოტა მეტიც ქონდა კიდე. ხო, იქ ხო. იყო საშუალება. აი, აქ ეხა მეორე ვარიანტი. თუ ციფრებით, არა, აქ არის მარტო იმას საუბარი, რამდენად რეალურად გამოიყენა Toyota მარკეტინგში. დაწერილი ციფრებით ჩქარი ავტომატურად, რაღაცა უნდა მინდოდეს მე ვთქვა რომ იმაზე ჩქარი ვარ. იმიტომ რომ გაყიდო. რატო მარკეტინგისტანი ციფრებს ვინს ის კატალოგს ვინ ათვალიერებს? ეხლა დაჭერდა ჩახედა თორე. იდეაში მასაზე, ანუ რაღაც მარკეტინგული გეგმები ძირითადად არის ხოლმე მასაზე გათვლილი რა. რომ ანუ Ferrari-ზე ჩქარი მანქანა გამოვხდის კი არა. ეს მინიშნებაც არ მიიღოთ, ვაფშე მე ისე გეუნებით რომ აი ხა მეორე ვარიანტი გოდი შეგაწყვეტინებ. იმ დროისთვის მისაბაძი და შესაძლებელი იყო ეგეთი სუპერკარები, ხო? Ferrari, Porsche და ეგეთი რაღაცა. Ferrari ყოველთვის იყო იქ თემა, რომ ავტომატურად არის იმის შანსი, რომ ეგ რეალობა იყოს, იმიტომ რომ ამან თქვა, რომ აი ეს Toyota გამოუშვი იმაზე ჩქარი. არის რაღაცა შანსი, რომ რეალობა იყოს. როგორც GTA რო გამოვიდა და საგიჟეთი რო მოაწყეს, რომ ამას ასრებს, იმას ასრებს და ამაზე ჩქარია, იმაზე ჩქარია, შეიძლება ზუსტად იგივე ყოფილიყო რა. როცა Nissan-მა დაიწყო, ესე რა ქვია faster than supercar და მსგავსი რეკლამებით გამოსვლა. არის შანსი მაგისი რომ იყოს რეალობა. თქვენ გადაწყვეტეთ, ჩვენ მოვიფიქროთ ეგ რა თქმა უნდა. შანსი, თვალი ჩაგვიყარეთ, თორე ვერ გავიგეთ. რა აზრია, გორიოს მიგახვედრე რომ ერთი და ერთი დაიწერება მერე. ოკეი. კაი, სულიკო, ამეთქვი. თქვენ გაქვთ მაინც უფლება რომ ორივე ერთ ეგევე პასუხი დააფიქსიროთ, ან ერთ-ერთი დაწინაურდეს, ან ვერც ერთმა ვერ აიღოთ. კულა. მე მაინც მომხრევა რომ ნიჩია და მთავრდეს. ძმობამ გაიმარჯვა. მე ხახმები კი ბატონო. რა მეთქვით მაგას და ფიქრ ჩაგატყო. რეალობა იქნება. ჩემი აზრით რეალობა იქნება. რეალობა, მაგრამ ამდენად მარკეტინგში თან მაგ დროს 92 წელში, 93 წელში რამდენად გამოვიდოდნენ მაგ რეკლამით, თან რომელ ქვეყანაში გამოვიდნენ, ეგ არის კიდე ძალიან საინტერესო. რომელ ქვეყნის მარკეტინგში გამოიყენეს ეს ყველაფერი. ძველი ისინი არ გაქვს ვიდეოები ნანახი ტრეკზე რო დადიან? BMW-ის, Best Motoring-ის? იაპონურები სულ ბოლო რო დგანან და ბოლო ფინიშთან რო ასწრებენ. Best Motoring-ის ვიდეოები. ეგ თემა რა სიტყვები გაიშთა სულ ავასგან ახლა. ეგ თემა არის რა, ეგეც რეკლამა არის რა, აი წინ BMW მიდის, Ferrari მიდის, Lamborghini მიდის, ბოლოში რაღაცა Nissan-ი მოდის, Toyota მოდის და ფინიშის ხაზთან ასწრებენ რა. აი ეგეთ მარკეტინგია, სხვა ხო არაფერი. თავისთავად.
ძალიან რთული კითხვის წინაშე დამაყენეთ. თან ნახე ეს საპასუხისმგებლო მომენტია რა. ფრე თუ ესა რა ქვია. შენ ჯერ პასუხი უნდა იცოდე ზუსტად რომ იქ გადაწყვიტო ფრე თუ მოგება. არ მოგება არც ერთ შემთხვევაში არ იქნება. ამ ფრეა წაგებაა ჩემთვის. ხო, მაქსიმუმ დაწინაურდე. ვერ დავწინაურდებ. არა, ერთი ქული დაწინაურდე რომ გავუთანაბრდე. მაგას გავუთანაბრდით. ამიტომ მოდი მე საპირისპიროს ვიტყვი ისევ. ანუ ან წაგება, ან ფრი არის. ჩემთვის ნებისმიერ შემთხვევაში რომ დავეთახო, მაგ შემთხვევაში მაინც წაგება გამომდის. რო არ დავეთახო, შეიძლება გავთანაბრდე. ამიტომ ვიტყვი რომ ესა რა ქვია. სულთა მათემატიკურად ვიტყვი რომ მითია. თქვენ ვასხე? რეალობაა. ხო, მოკლედ ეს არის მითი. მაგრამ ნახე როგორი რაღაც მოხდა რა. ვისაც უპრაყავდა ეს თემა ააგორეს და ჰაიპიანი თემა იყო. თუმცა არა ოფიციალური რა. ანუ ოფიციალურად Toyota-ს არ განუცხადებია ეს რაღაცა. გამოვიდოდა ეხა Toyota-ს. ხო, просто ჰაიპი იყო, სუპრასი რომ აი ამ სამ Ferrari-ზე სწრაფი მანქანაა რა, იდოქში რა. ოკეი. ეგ არის და ეგ. მაშინ ჩვენ განვაახლოთ გულები, სად არის ჩვენი გულები? გაიმარჯვა ძმობამ ძმა. და 4-4 არის ამ ეტაპზე. მაგრად საინტერესოდ მიდის ხოთა შორის. ცხელი თანაბრად არის. ხო, აბსოლუტურად. მე წყალი რომ მოვიტანე თქვათ? წყალზე ვიყავი გასული და ეს რა ქვია, ცოტ შესვენებაზე და. მე ცარიელი ჭიქა რატომ მომიტანე? შენ უკვე დალია, მომიტანია ცარიელი. გადაუშვა. კაი, საიდან გაჩნდა ვაიც რა. ნახე. ერთი ქულის დაწინაურების საშუალება გააქვთ. 20 წამში უნდა ჩამოთვალოთ რაც შეიძლება მეტი ავტონაწილი. სათითოთ თუ? არა, ერთად რას გავიგებ? ხო არ გადავა. არა, და შენ მოასწრებ მაგის ჩაწერას? მე დავითვლი და ტაიმერს დავინიშნავ. სულო, შენ ხვირდან დაიწყება უკრიდან, რომ რამენაირად ერთა იგივე ჩამოვთვლით ხო იცი არა? რამენაირად ავწდეთ. არა, არ არის პრობლემა, ანუ გამეორებას ვაფშე არ არის პრობლემა. ოღონ რომელი დაიწყებთ, უნდა გადაწყვიტოთ რა. ეგ ხო, ეგ ოდნავ ის იქნება, რა ქვია, ერთი რო ჩამოთვლის, რაღაცებს გაიელებ თავში და ისე ხო არ გვახსენდება ნაწილი არც მე დაწავას და არ გვინახავს ვაფშე როგორია. კაი, რომელი დაიწყებთ? რას ფიქრობთ? დავიწყე, დასხე. მითხარი როცა მზად იქნები და მე დაგასტარტინებ. ტაკ. ხელს აგიწევ, სტოპს გეტყვი, როცა გავაქვს. უმეტესობა რუსული სიტყვები რო იქნება? დაიკიდე დავში. დაიკიდე, არა აქვს მნიშვნელობა, ეხა აი. თუ გინდა სპეციალურად მაგალითად მუხლალილვი რო არის, მუხლალილვი რო. ხვალამდე ვერ ვიცი. 5 წამის. ხო და დაიკიდე, არ არის პრობლემა, რა პირდაპირ გავუშვი ბუნებრივად, აი თავში რაც მოგდის კორექტირების გარეშე ჩვეულებრივად. კაი, 3, 2, 1, წავიდა. სვეჩა დინამო ფარსუნკა. გავიჭედე. გადის დრო. ხუზე ხარ. გავიგზელე ბიჭო, გავიგზელე. მიდი. კაი, ახლიდან. ახლიდან რა. კაი, დავай. რაპორტია. არა, უშვის. გავჭედე. სულა ვარ. 20 წამი სიცილია იყო. კაი, 3, 2, 1, წავიდა. სვეჩა, დინამო, ფარსუნკა, პომპა, კარობკა, ხიდი, გიტარა, კარდარი, ტრავერსი, რული, სიდენია, რიჩაგი. 7 წამი, 6 წამი. გაჭედა ის ადეკვატური შეცდომасы. ისე გაჭედა. რასპედალი. კაი, დავამატე. რასპედალის დავამატეთ. ვიცით რომ გავიდა. ეგ არის. მეცინება. ეგ არის 13 პასუხი იყო ზუსტად. 20 წამში 13 პასუხი, 6 წამზე მეტი დაგჭირდა. თითო. თითები არ გეყოფა შემოძო. დაზრეული. კაი, რო იწყებ მერეა, თემელია პრიკოლი თორე. ხო, საინტერესოა. კაი, ძმაკაც, მზად ხარ? დავაი. მიცა? 3, 2, 1, წავიდა. რადიატორი, ვენტილატორი, კლაპანი, პრუჟინა, რასპრედვალი, კალენვალი, პორშინი, შატუნი, კოლიცო, კლადიში, კიდე სადგავა ცეპი, დამჭიმი, ბაშმაკი, სტოპიცა, გიტარა, წერო, კალოტკა, აპორნი, სუპორტი, კარდანი, რაზდატკა.
20 იყო ზუსტად რა. საო. კაი იყო. ანუ ნახე 20 წამში 20 სიტყვა თქვი. საშუალო მაჩვენებელი არის 1 წამში 1 სიტყვა. ხო. ზოანძეს კი საო. დაწინაურდა ძმაკაცი. ერთი კული. იმას რო არელას განდაროა. მინიმუმ 20 სიტყვა იცია სულავა. მაგერ 10 წამი იცინა და. ცინება და რა გავა. ჩემი კაი. ვარ ნაწილები რომ სწრაფად და ჩავუდა და რომ იყვები მაქანას. კაი, მოკლედ, ეხლა გადავდივართ კრებებზე და კარებებზე არ გადასულვარ. ბიჭო, დრო რო გადის უსოთ რთულია რა, ყველაფერი გიტევს თავში და რა ჯანდაბა თქვა არ იცი და ნამდვილად. მის აბსოლუტურად. მოკლედ, ჩვენ დაგვჭა ეხლა ორი ჩელენჯი და ორი ჩელენჯი გვაქვს. გონია რა უფრო საინტერესო იქნება რა. გვაქვს მისტერი ბოქსი, ეხლა მან დავდებთ და პირველი ჩელენჯი არის ეგეთი რაღაც, რომ შენ ვერ ხედავ საერთოდ რა ნაწილს ეხები. ხელის შეყოფით უნდა. არა, შეყოფაში მეძლიერია პრობლემა. ესე, ანუ უნდა დაითრიო და უნდა თქვა რა ნაწილია, მაგრამ ჩელენჯის მუღამი არის ის, რომ რა თქმა უნდა, ანუ შენ ვერ დაინახავ რა, რაზე მოკიდებს რა ნაწილია, რა ნაწილია ვერ დაინახავ. შესაბამისად, ერთი და იგივე ნაწილები გექნებათ გამოსაცნობი და მუღამი არის ის, რომ ვინ უფრო ნაკლებ წამში, ანუ ნაკლებ დროში დააფიქსირებს რა ნაწილია რა. მუღამი ეგ არის. არასწორ პასუხებს დაიგიდეთ, შეგიძლიათ ნებისმიერი რაღაცა თქვათ, ნებისმიერი ვერსია თქვათ. სწორ ნაწილს რო იტყვით, მე გეტყვით, რომ ოკეი, всё, სწორია და ეგა. ანუ ერთდროულად რა ხო თუ მაგნაცეს ერთხელ ხელები დაუტოვოთ. ერთმანეთს წავოლოთ. ეს შეგიძლიათ ეს რაღაცები მოფერებები გაიჩიტება, მე ვატყობ. არა, ეგრე გავაკეთოთ, რომ 5 შემოვიდეთ ხა დავდებთ. გიორგი იქნება ზუსტად იმ ანუ 5-ის გვერდზე და არ შემოიხედება ეხა ძალით და დანჩენს რა მე შეცვლით უბრალოდ პოზიციებს და ნახოთ რა. ოკეი. ოკეი. აი, ნახე. ამ ნაწილის გამოცნობა რა და დასახელება სწორი ვერსია რომ მივიღო, ბევრნაირად შეგიძლიათ ორივეს რა და დარწმუნებული ორივე გამოიცნობთ, მაგრამ რაც უფრო სწორად მეტყვით რა, აი მაგალითად ერთ-ერთმა თუ თქვით რაღაცა კონკრეტული მანქანის მოდელი და წელი გითხრათ? წელი თუ გინდა დაიგიდე, მაგრამ თუ მეტყვი რომ აი ამ მოდელის არის რა, ვინც უფრო ახლოს იქნებით რა, ყველაფერია JZ. ვინც უფრო ახლოს იქნებით, იმის პასუხი იქნება პრიორიტეტული, რა თქმა უნდა. და მეორესი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სწორი იყოს მეორეც, იმის პასუხი არ ჩაითვლება, ჩაითვლება იმისი, ვინც უფრო ახლოს იქნებით რა. ოკეი. ძმაკას დაიწყე. დროს მნიშვნელობა აქვს? დროს აღარ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ უბრალოდ მაქსიმალურად ახლო პასუხი უნდა ვთქვათ. ოკეი. რა საინტერესო. პერუჯი. კაშერა ვერ იხოდი. ხო, მაგრამ ზეფის პერუჯია მოტრებული, რას მოიტან და სხვა. ორივეს გვეთვლება. ნუ, კარჩე, ხო, ანუ მე როგორც მიხდი, ძალიან კარგად არ უნდა მიცნობდნენ სტუმრები, იმიტომ რომ აშკარად დრიფტ კარზე მაგას ვიყენებთ და გარაჟიდან არის. კაი, მაშინ ორივეს ჩაგეთვალოთ. კულას აღარ განვაახლებ, მაინც თანაბარი ის არის, +1 კულა. მაშინ შეტრიალდით, შემდეგ ის შემოვიდა. რამე ისეთი მოიტანე. გაბჭებული კაროკის წინა შრიცი მოვიტანე რა, საიდან არ სოფელდა ეს. ნეტა საიდან ვერტე შევარბინა. ნახე, ჩვენი შეთანხმება ისევ ძალაშია, ისევ მაქსიმალურად ახლოს უნდა თქვა. ორივე მისით ეს ნაწილი, მაგრამ მაქსიმალურად ახლოს. ოკეი. წინასწარ არ თქვა. მე ცინება ეგრევე. წავიდე, ნახო. დავიდი. ადარი. არ არის. სვეჩა იქნება რა ხან ეგრევე ვერ პოვა. არა, ეს არის, რა ქვია. შპილკაა, მაგრამ ისი შპილკაა ჩორტი მამუზნაით. აუ, არ უნდა მეთქვა ხო წინასწარ. მიდი. ნუ შპილკა რო ახლა რა თქმა უნდა გამოიცნობით. ნახე, მე გთავაზობთ ესეთ ვერსიას, რომ გამოიცნოთ სატყენდება ეგ. ფორმუზე. აპო სუპორტზე. კარლოტკის ჩამკეტი. ანუ თქვენი ნებაა რა თქმა უნდა. ვერსიები თუ გინდათ იფიქრეთ. მე ნახე, საინტერესო რა არის, რომ ეგ დეტალი რა, ბევრ რაღაცაზე შეიძლება ყენდებოდეს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ
რანაირი საფარით არის დაფარული რა ზეთოვნებას გულისხმობ ამ შემთხვევაში ანუ ქარხანა როგორ უშვებს ახალი დეტალია ეგ საერთოდ დაუყენებელია რო იცოდეთ ორივე მაქედან გამომდინარე რაღაც დასკვნების გაკეთება შეიძლება ARP-ია, მაგრამ მაქსიმუმ კანონის ბუგელისთვის იყოს, იმიტომ რომ აი თქვენ უნდა გადაწყვეტოთ. ეს არის რა ქვია, პატარაა ძალიან. ოკეი. ვითომ მარტივია, მაგრამ რთულია. Raisback. Raisback. ორი Raisback, შპილკა რა, ქვედა შპილკა, ანუ ჩაუჭირეთ თაში სიგრანიკის გასაყრელია გაკეთდა. ერთმანეთს ეხმარებიან ჩემი. ხო, ძალიან წვრილია. ჩემ წინააღმდეგ კი არ თამაშობთ, ერთმანეთს წინააღმდეგ თამაშობთ. გალოკას ამათ ვერ დაიჭერდა. კარიმაზე რა ქვია, კარინოიზ იყოს, კლავიშიც არ არის თან. ანა. მაქსიმუმ კარინოიზ ბუგელის არის. კარინოიზ ბუგელს ეგეთ წვრილი სადაა? შეიძლება კონდეს რომ. აი, ნელა უკვე მსჯელობა მე მომწონს. ან მე არ გეუბნით რომ სწორად მიდიხართ, მაგრამ მსჯელობა რო შეიქმნა მაგაზე. ანუ შპილკა რომელსაც სადღაცას უჭერ და მე ზევიდან გაიგით უჭერ. მე მაინც გონი რომ ტორმუზის შპილკა. აი, ეს ის ტორმუზის შპილკა, მე ვიზახი რომ შპილკა რომელსაც უჭერ და მე გაიგით ეჭირება. კარენოის არის თუ გალუკის არ ვიცი. გალუკის ანუ მოიცა, იქნებ იგივე სიძახის ესაც, ანუ ტორმუზზე ხო შპილკა მიდის და შენი უნივერსალური, ანუ ნახე, მე ვიზახი რომ ტორმუზი არ მიდის მაშინ, ანუ გავყოთ. ხო, გიორგის არის უფრო კონკრეტული, შენი უნივერსალურია. გიორგიმ თუ გაარტყა, უფრო წინ იქნება, მაგრამ თუ 10 და მაშინ შენ იქნები პრიორიტეტული რა. საბოლოო პასუხები? თulis რომ ტორმუზის არის, მე მომხდარ რომ ტორმუზის არ არის უეჭველი. ოკეი, ეგ არის ARP-ის შპილკა, რომელიც გება LSC გალუკაში და წვრილი რა. ანუ გალუკის მთავარი შპილკა არ არის, დამატებითია რა. ხო, შეგიძლიათ ნახოთ. მაგრამ კარგი იყო მსჯელობა მომეწონა მე და ამ შემთხვევაში ძმაკაცი ყავს ოდნავ მეც ერთ წუთი წინ, ხო? აივაში იყო აი მთელი გულა. ხო, ეგ ნახე. ხო და სად გინახე კავლოტკაზე ესეთი. თან ორი რეზბით. ო, ძმაკაცი 6-4 გვაქვს ხა. ბარბაბილა რავნა. ანუ შენ ხარ 2 ქული წინ. აჰა, შენი ბოლტი და სხვა რამე შემოიტანე თუ შეიძლება. კარგი, მოდი ხა საინტერესოს გადავიდეთ. აჰა, დაჟე მაგას საინტერესო მოგა? მე წინა სიტყვაობას გეტყვით რა. ეს ნაწილი მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო შემოვიტანე, რომ ავტოსპორტთან შეხება გვაქვს ყველას. ანუ თქვენ რო არ გქონოდათ, მაგას არ შემოვიტანეთ. უბრალოდ მინიშნება არის რა. საქართველოში არ იყიდება, მაგასაც გეტყვით. ჩამოტანილია. დანარჩენი თქვენ უნდა გადაწყვიტოთ. კი, შეგიძლია ნახოთ. დუ აქ რომელი ის უნდა დავადო, ვიცი? დუმ. ბიჭო, აენებზეა რა, ან კაი, არ მოყვევი წინას. დუმ. ანაებზეა? იქნებ თეკლებზეა. არა, აენია უეჭველი. კაი. აენ რო არის თავები. კაი. თქვენი ვერსია ეს მხოლოდ და მხოლოდ. მე გეტყვით. ოკეი. და. მუსიკის რეჟისორად უნდა დავიწყო მე მუშაობა. ფონურად დაადე. გულის ემოც უნდა გავაკეთო. ტელეფონში და ჩავწეროთ, ხო რა ბონი. რავი, თუ გინდა ჩაწერე კი. და ისე ამიხსენ. ვაფშე არ ვიცი ეს რა. სპორტში უფრო აქტიურად ვიყენებენ ვიდრე ქალაქის მანქანებზე. ქალაქის მანქანებზე შეგიძლია დააყენო, მაგრამ ნაკლებად გამოსადეგარია უბრალოდ რა, მუღამი ეგ არის. მასზე არა ვარ. გაქვს რამე ვერსია ვაფშე? რა სიწერ არ ვიცი მეთქი დაწერე და იყავ. ეს არის რა ქვია, ჩემ მოგზაურებული ვარაუდით იქნება ანუ ნებისმიერ შემთხვევაში სითხის ფილტრს გავს ძალიან. ან სითხის ფილტრია, ან სითხის რეგულატორი რამენაირი. რა არის? და რადგან გიორგი ნახა უკვე, ნუ რა თქმა უნდა, შენ მეც ვნახავ მაშინ. ნახე. მოიცა ქულები როგორ უნდა ჩავთვალოთ? მე ვაფშე არ ვიცი მეთქი, მე იდეაც არ მაქვს. მე ქულა მაის თქვი. თოშე რაღაცა მაის თქვი. ოკეი. მარა
იქნებ ვერ იცნობ შენ თუ ვერ იცნობ ხო არ უნდა ჩაგითვალო კაი არ ჩამითვალოთ მაშინ და მანახეთ პროსტა რა არის მიდი ანუ რაღაცა სითხის გასატარებლად გამოიყენება ან ფილტრავს ან წნევას არეგულირებს ან რაღაც ეგეც შრება არც ერთი და არც მეოთხეა თუმცა სითხე კი გადის ხო რა სწრაფჩამკეტია yes ოკეი ხო ძალიან ვატრიალები ვატრიალები და ვერაფერ ვერ დავატრიალე და მაგით ვერ მივხვდი რა იყო ხო სითხის გასატარებლად გამოიყენება და ეხლა სწრაფჩამკეტია თუ არა მოგო კი, სხვათა შორის სტორიზე მედო, ეხლა ხან ეგ და ძალიან შეყვარებული ვარ მაგაზე, ძალიან მიყვარს. თან მწვანე მიყვარს. სხვათა შორის ძალიან კაი რამეა. მაგარი რაღაცაა ძალიან. რაზე აყენებ საწოლზე? კი, ეგ საწოლზე დგება და ისე ზოგადად მაინც სპორტის თემაში რო ავიღოთ, ფორმულა 1-ში და ანუ რალიში და ეგეთ რაღაცებში გამოიყენება იმისთვის, რომ ძალიან სწრაფად ჩახსნა ან რადიატორები, ან ეგეთი რაღაცები. მაგრამ მაგრამ ხო და მაგას ჩალიჩობდი და ვერაფერ ვერ უქენი და მაგით ვერ მივხვდი რა იყო. ხო, ძალა ჭირდება ცოტა რა. ხო, კაი ჯანი უნდა. ანუ მე ეგრე მოვკიდე თავიდან, რა ვერ დავხტრიალე. კაი, ნახე, ეხა ჩვენ შემდეგი ჩელენჯი გვაქვს, აწყობის ჩელენჯია რა. აწყობის ჩელენჯზე რა თქმა უნდა გეცოდინებათ ეგ ნივთი და არ არის აუცილებელი რომ გამოიცნოთ უბრალოდ მაქსიმალურად მალე უნდა აწყოთ ის ნივთი და დროს დავინიშნავთ რა თქმა უნდა ვინც უფრო სწორად და მალე აწყობს ის იქნება გამარჯვებული +1 გულას აიღებს აწყობის პროცესში თუ გინდათ ისაუბრეთ თუ გინდა რეალურად ისაუბრეთ რას აწყობთ ან შეცდომაში შეიყვანეთ თქვენზე დამოკიდებული, იმიტომ რომ პირველი რამოდენიმე წამი შეიძლება აზზე ვერ მოვიდეს ერთ-ერთი თქვენთაგანი. დროზეა ეს აწყობა? ხო, დროს ვინიშნავ. თავარი მუღამი არის ის, რომ დრო დავინიშნოთ და რა თქმა უნდა, ეხა ამას შეიძლება ინსტრუმენტები ჭირდებოდეს, რომ კარგად ააწყო, მაგრამ ხელის საშუალებით რასაც შეძლებთ, ისე უნდა ააწყოთ. ეხა რა თქმა უნდა, არ გთხოვთ რომ რაღაც ნიუტონ მეტრებზე უნდა გადაუჭიროთ ყველაფერი, როგორც წესია და რაღაც. კატონი კლადიში იქნება მანდ უეჯო. ვიჩო? ან კოლიცო ისა. კოლიცოს არ მოიწოდეს ის კოლიცო. კარგი, მე ხა მოვამზადებ წამზომს ერთი წუთით. ძმაკაც დაიწყებ შენ? მაიცა თვითები გავუყარო ჯერ. მაშინ მე დავიწყე. მედი დაიწყე. კარგი. ესე იგი, წამზომი მზად არის. წავიდა. ხმა ისეთი. და ის იქ შუაში რაც იდება არა გვაქვს? არ ვიცი. ნახე. არა გვაქვს. ანიშის გარეშეა. ხო სწორედ უნდა. ვიცი. რა იყო ისინი არა? სწორია. ესე იგი რაღაც ტიუნინგოვია. aftermarket დეტალებია კი. თუმცა ნუ ამ შემთხვევაში საქმეს არა, ვერ მიყვან ბოლომდე ხელით. აი მანდ უკვე მუშაობა დაგჭირდება. ძალიან ისეა. თული ამბავია. რასაც თან შენ უნდა გამოიცნო, ანუ მხარეებიც ასევე. ის იჯდება მეორეში. ხო. აი, აქეთ ძის, აქეთ არ ძის. ოპა, ნახე რა ჩემი. ყველაფერი იცის იმე, თან არ უყურებს ისე იცის ყველაფერი. და როგორ შედის? აი, შევიდა. თურმე შედის. ეგრეა ხოლმე ცხოვრებაში ზოგჯერ. ჩაკეტიც მოყოლოდა შენ. ავაწყე. კაი, всё. აი არის. წუთი და 33-ზე იყო რა. მოიცა, ეხა მოდი ვნახოთ როგორ ააწყე, ანუ რა მხარვეზე გაქვს თუ არა. მე ვიტრიალდები მაინც. ხო. ძმაკაცი რა თქმა უნდა ჯერ არ იყურება. ერთი წამი. ოკეი. ერთი არის ის ერთი ხარვეზე. ხო, ეგ ხარვეზია, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი რიგზეა რა. ანუ დანარჩენი ოკეია, მაქსიმალურად ხელით რა შეგვიძლია ავაწყეთ და წუთი და 33 იყო შენი მონაცემები. აი ეს უნდა ყოფილიყო პირიქით რა, ანუ აი ესე უნდა ყოფილიყო. всё, ეგ არის და ეგ. მაგას ვეძებდი და ვერ ვიპოვე. ხო, და ძალიან რთულია სხვათა შორის იქიდან. ხელებით მაგის გარკვევა ძალიან რთულია. ჩემი რამდენი იყო? წუთი და 35. წუთი და 33 იყო შენი კი. არა მგონია მეც ბევრად მე მალეა. მის სიზუსტეში დავკარგეთ. მე ზოგადად შვიდად ვაწყობ რაღაცეებს და საუკუნე გამჭირდება და. წუთი 33 დავიმახსოვროთ, დავარეზეტეთ. ძმაკაც მზად ხარ? აი დაუში. 1 2 წავიდა.
ეს ვიცით. გოლი მაკლია. აი ესე იცინის ხოლმე გიო სხვა ხელოსანი რო აწყობს ძრავს. აი ესე. პარამ პამ პამ პამ. გოლი გადავა. ძრავიდან რაღაც ნაწილები ისროლა. ეს არის ძმაკაც, როდესაც ძალიან იჩქარება. სადღაც წასვლა და ძრავის ასწრაფოდ. მე ვიცი რომ ამ დღეში იქნება ძმაკაცის ფოთაშობის საღამოს, იმიტომ რომ ძრავის აწყობას გიგმავს ზუსტად. ხე რას მუშაობს ბიჭო? ხელებსაც არ უყურებს. აცნიეს მაგათ. წუთი 0-6 არის. და თან სწორად დააწყო. კი. პირველი ვეჯერ როგორც გავარდყე. ჩაჭდა ეგრევე. საღოლი მენა საღოლ. ძმაკაც ერთი ქულა შენ წაიღე აშკარად. 7-4 არის. ხო ნაპრავლეებში. ხო, ჩასწოლია. თითი რო გაუსვის სწორი იყო და ეგრევე ნაპრავლეებში მიმოძებნე. აი რამდენს ნიშნავს გამოცდილება რომ აქტიური შეხება რო გაქვთ და ხო, ნასწორებს აი სხვანაირად ამას სწორად ვერ აწყობ. მოკლედ, პირველს იმას გეტყვით, რომ აუცილებელი არ არის, თუმცა რაღაც დეტალებს მე ამას რო ვაწყობ ხოლმე, ლუბრიკანტს ხმარობ ხოლმე რა. ორივეს მინიშნებას გეტყვით, მაინც რა, უბრალოდ რომ aftermarket დეტალია ეს რა და ხო, და ის არის, რა ქვია. მრავლად არის გამოყენებული. ხო, ანუ ჩამოტანილია ქარხნულ მანქანას არ უყენია ხოლმე ესეთის, ანუ ეს უყენია ზოგადად და აკეთებს თავის საქმეს, მაგრამ ქარხნულ მანქანას ესეთი არ უყენია რა, სხვა რაღაცაა. ეხა შეგვიძლია დრო დავინიშნოთ და დაცხოთ აწყობა. მაგეთ დამაყენე რომ ხელში გიშალო. მოდი. 3 2 1 წავიდა. აბა ნახოთ იდენტიფიკაციას თუ გააკეთებს უცბად და წვრილი დეტალებიც არის მანდ რაც შეიძლება უნდა გამოიყენო. მოაჩხარულებ მანდ რაღაცა. ბიჭო. აკიდე რამე მაქვს? ნუ სალნიკი დავტოვე ხა, თუ გინდა ჩავსვავ მაგასაც. დააწყო ძმაო. კარგად უნდა აწყო. რა ვიცოდი რომ სადღაც რეზინას დააგდებდი კუთხეში. უნდა აპატრულო თითქოს. ეგ არის? კი. 40-ზე იყო, რომ მითხარი რა, 40 წამი. მაგრამ ხარუზები გაქვს, რო იცოდე. ბაზარი არა, მე. ხო, ოკეი. კაი. მოიცა? დავში 2 დაწყო. 40 იყო შენი, ძვაკაც. ხო. მზად ხარ? წავიდა. სახეზე არის სიამოვნო აშკარად. მიხდა 30 იყო ეს 31, მაგრამ საბოლოო ჯამში ერთი პატარა ხაროზი დავუშვით ორივემ რა. ეგ იყო, ანუ ფილტრს რო შიგნით აგდებ, მაგას ფიქსატორი არა აქვს ცალკე რა და აი მაგ არა, ხელში კი კარგად ხვანცალებდა, მაგრამ მაგრად ბეკი. ხო. ეს აქუდა წამოაცვა რა. ხო, ეგ რა ვიცი, ხა იქ რა არის რა. კაი, ნახე 31 წამი იყო სულავასი და სულავას ეთვლება ეს თემა, რა თქმა უნდა. და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ რამდენი იყო? 7-ით 4 არ იყო წინაზე? 7-ით 5. კარგი, მოკლედ ჩვენი გამარჯვებული არის ძმაკაცი. მადლობთ. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. რომელმაც მოიგო TBC ლიზინგისგან 1000 ლარიანი ესე ვაუჩერი. მომაყარეთ ხა ესე დავждები. ესე მოგაყრით პრიზებს რა. 1000 ლარიანი ვაუჩერი. შენ მანქანებს ვიცი რომ მალე გატესტავ, სავარაუდოდ დაგჭირდება.
დრეგზე სიარული. სოკარისგან 100 ლიტრი საწვავი, სუპერი შეგიძლია სხვათა შორის აიღო. 100 ხო ასაღები გაქვს. 100 ასაღები. ეს მეორე 100-ით შენ აიღე მაშინ. ხო. და ერთხელ პირდაპირ გაგისწავდეს. ხო. და ესე რა ქვია, ჩემი ის რა ქვია, ტრეკის 1000 ლარიან ვაუჩერსაც ნახევარს შენ გაძლევ. 500 ლარი შენი გაზავე, 500-ს მე ვიგაზავე. ან ერთად ჩავიდე და 500-ს დავადუღოთ. ერთად ჩავიდე. აბა გააგზელე კიდე რა გაკეთდი გამოში. ნამდვილიც პროსტა ნახევარ ბაქას ვერ გაგატაზეთ შესაძლოა და თუ კიდე წაიღე თლიანად. დავაი, გამოვში. კროკოს სნეკები რა თქმა უნდა, მე მოგაწვით სრულად 5-ით. ეს არის უბრალოდ პლეისმენტისთვის რომ დაინახოთ. აჰა, გასაგებია. ამათ ხოლმე ეს არ გვაქვს. ამათ მარილიანი ჭხირები მომწონა ძალიან. მე მაგრად მეოსებად კაბილი. ხო და 5-ით გულშებ რამეს მარილიანი ჭხირები წინაზე. არ მაჭამა. არა, ხო? მე სიმაში რა ქვია, გადაღებაზე რომ ვიყავ წინაზე და არ მაჭამა. წინაზე გადაღებაზე რომ ვიყავ, ძალით გავტყუე, იმიტომ რომ თვითონ არავის არ აძლევს რა ესე. უდევს და მარტო თვითონ ჭამს. ხო, ძალიან გრილი რა მაგ. წინაზე რატო არ მაჭამა, იცი? ჩემ ბავშვებს შეხვდა. ბავშვებმა ჭამეს. ბავშვებმა ჭამეს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ძალიან კარგად ძალიან დიდი მადლობა შენ მოწვევისთვის, იმიტომ რომ მე ჩვენც კარგად გავერთეთ, მე ყოველ შემთხვევაში ნამდვილად კარგად და არც ულავაჩას უკვალოფილო, ამიტომ დიდი მადლობა შენ მოწვევისთვის. პორშინ შატულში, რასაც ყოველ დღე ვაფათურებთ. დავამატე და აი, საბჭოთა კავშირის დროს რო ანეკდოტი იყო რა. არ მოყვები აქ მაგ. არ არის აქ მოსაყოლი. ეგრევე დაასტოპა twin-ში რა. არ არის აქ მოსაყოლი. თქვენ კიდე შეგახსენებთ რომ თუ მოგწონთ კონტენტი გამოიწერეთ და აკომენტარეთ და ჩვენ გავაგზავნებთ თქვენი რეაქციიდან გამომდინარე ესეთ კონტენტის გადაღებას. მადლობა ვინც უყურეთ და აბა დროებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.